Hi, my name is Zauri Taruashvili. I was born in Georgia, 1991. And I have father, brother, mother. And I live in the USA right now. I moved in the USA 2006. So I'm like 4 or 5 years almost here. And I'm trying to paint and live as an artist. And I don't know what's gonna happen. But I hope I'm gonna be a great artist. This is a Georgian artist in my region, Pirosmani. It's nice, isn't it? ეს არის უფალი დაახალერის კოლაში. დავარება იყო ასეთი რა. რასაც საერთოდ აი ხე, რასაც ხედა ყოველთვისო რა და დავხატე და თვითონ ჩავაქსო ის რომ უფალი როგორ ჩემ სტილში მომიყვანე ყოველ დღე ამას ხედა. უფალი მინდა და უფალი მინდა ცხონ. ამ so ეს ფეხა მე ეს არის მაგრამ ჩავლა ეხა ხან დავხატე ერთი ის სამი თვისი ჩემ სტილში წერები ჩემ სტილში როგორც ის პოების და ლექსების სიყვარულსანი აი მინდა რომ გამოხატო როგორც იმენა რა ნახვითი ამ შავი კაცის სახე მაგრამ შავი ჩემი საყვარელი წერალი საქართველოს შტიში დახატ. ეს არის ნატურმორტი. ქართული, წითელი, უფრო ფერ წითელზე მივაქცია ყურადღება. ღვინით, ყურძნითი. ისე ქართული სტილში. წითელი დოქი მიყვარს და დავხატ. ესაა თბილისის ერთ-ერთი უბანი. ისე ვაკ წითელს მივაქცია ყურადღება უფრო ავაწითლე რაც გაჭირვების პერიოდია რაც ზოგან შუქი და ეს სხვა არაფერი იმის ერთ-ერთი უბანი თავისი ეკლესიი თავისი მაგარი ძველი თბილისი მიყვარს და ნახავ მონადირევი ირემია რა მონადირევის კიდია ის ჯოხზე კიდია და ხევსურეთში მიაქვს რომ ამონა გაატყა და ლამაზია რა ყოველთვის ნანადირევი ჩამოკიდული გიბაია მაგრამ როგორც ეს ხატვისთვის აი კომპოზიციისთვის ლამაზია ზა და როგორც ქართულთვის დავხატე შობერი უჭკონოველი სიყვარული წარმომშობერი წერსუდებოდა ერთიაცა წარუდგებოდა გულწუკლადრე გმირი მაინცარაგოდებოდა ბევრჯერ სისხლით შეპირებს მთვარი რიონი მაგრამonat ვერაქციეს კავკასიონი საქართველო რუსთაველი თბილი მშობელი ერეკლეს და საგადის წარმომშობელი არ მომკვდარა ცოცხალია უფრო მშვენდება ცოცხალია არასოდეს არ დაბერდება